დედა სარა კილო გული გეხვეწები მის თვალსემლები თორს ვერ დაუსწორე მისი გულობას ნუღარ აგძლობინებ ხოლო სიყვარული ხელი დაუკოს ზოგში გაბრაზდება ზოგჯერ გაგიწყდება გულის ტკერა დედას მალე ავიწყდება როცა დაბერდება გული გეტკინება სულში მწუხარების განცდა ჩაგიდება დედას მოეფერე მისი ხალის ეთბა უკვდავებას ავით უნდა გაახარო უნდა გააგიმო თავი არ დაზოგო დედა არაბერ დღო შენი კარგად ყოფნა სხვა მას არაფერი არ სურს ქვეყანაზე დედას ჩაეყუთ სულზე მოეფერე აღარ დაიჩინოს ეთბოდა სინას თუმეთ კივილია დიდი ტკივილია როცა ხედავ დედა როგორ გიბერდება რაც დრო გადის მეტად გიყვარდება რაც დრო გადის მეტად გიყვარდება დედა ჩემი დედი ჩემი დედი გული უკანკალებს როგორც ჩიტი დედა მიწაზეა ერთადერთი ჩემი კეთილი და მიამიტი იაფი ავიაბილეთები ავია წერტილი g